ისტორიაში. და რამდენი ქართველი კაცი ჩადიოდა სხვადასხვა ურდუების კარებზე, თურქეთში, სპარსეთში, მონღოლეთში, ბიზანტიაში, რომში, რუსეთში, ცეკაში, რომ მოეთხარა მეფე და მოეთხარა ცეკას მდივანი და თავისი ადგილი, თავისი თავი ეჩვენებინა, იქნა რომ მე მოვეცი ეს უფლებები და მე უფრო კარგად შეგესრულებთ ყველა პირობას. მე უფრო მოსპობ და გავარადგურებ საქართველოს და სხვისი უკიდურებით ავაშენებ ჩემ ბედნიერებას. ამ პირობას აძლევდა ეს გადაგვარებული და დაცემული. მაგრამ ჩვენ ამან უნდა გვასწავლოს ის, რომ დღესაც უნდა დავინახოთ ჩვენ რა ხდება. მაგრამ ხიზლად უნდა ვიყოთ. ხიზლად, იმიტომ რომ სანამდე იმას სიმბოლოებს არ გაგვიკეთებენ ჩვენ, ენის, მამულისა და სარწმუნოებისას, სანამდე ეს მართლა არ აღდგება, ხო? სახელმწიფო იურიდიულ რელიგიად არ იქცევა, მანამდე პატარა თამაში მგონია ცოტა. და ვნახოთ რა იქნება. ეგ ეს რო გავამაგრო მე. აი ჩემი საყვარელი მეფე არის იმერეთისა სოლომონი. სოლომონ მეფე რომ დაიბადა და აღიზარდა, თვითნაბადი იყო ჭკუითაც, გონებითაც და სიბრძნითა და ღვთისსიყვარულითაც. 22 წლის იყო 1757 წელი იყო 14 დეკემბერი. აი ხრესილის ომში რომ წინ მიუძღოდა ქართველებს და დაამარცხა მოვარდნილი უშველებელა ტალღა თურქებისა. ხო და აი ამ სოლომონ მეფემ როცა თავისი კაცები შეკრიბა, ვაჟკაცი კაცები და დაახვედრა მტერს, 10,000 მოღალატე ქართველი იბრძოდა იმათ მხარეზე. ლევან აბაშიძის ხელმძღვანელობით. დააკვირდით ამ ისტორიას თქვენ. ნუ ჩვენ ღმერთმა მოგვცა წყალობა და სოლომონის დიდი მხედრული შემართებით დამარცხდნენ ეგენი, გავჟლიდეთ ეგენი, გავდენეთ ეგენი და აი შემდეგ გადავრჩით. მაგრამ აქ რო ნახავთ თქვენ, რაღაცა ხო უნდა ამოვიღოთ აქედან. როგორ შექმნა სოლომონმა ეს ქვეყანა, ის ქვეყანა? როგორ შექმნა ერეკლემ ეს ქვეყანა და თეიმურაზმა, მამამისმა? ერთობას რამხელა ძალა დაჭირდა? ფიცის კაცების ინსტიტუტის შექმნა დაჭირდა. და ფიცგატეხილები ფიცის გაუტეხილობის კაცებით შეცვალა. მოღალატეები უღალატოების იდეოლოგიით შეცვალა, რომ არ ეღალატა თავის ქვეყნისთვის. გარდაქმნა ყველაფერი. ეკლესია გაამდიდრა და ეკლესიაშიც თავისი მომხრე დასვა, ძმა მისი. თორემ თქვენ იცოდეთ, ეს ყველაფერი ხდებოდა იმით, რომ წეხანაც ვამბობდი დილას, იცი რა ხდებოდა? ხმა, ყმა, არა მონა ღვთისა და ყმა ხონთქარისა. აი ესეთი ტიტული ქონდა მეფეს. მანამდე. და სოლომონი რო დადგა, სოლომონის ფარზე და ხმალზე ეწერა ლომებრ მყეფე, მტერთ სისხლ მჩქეფე, იმერთ მეფე სოლომონი. და აკრძალა ყმე ბავშვების გაყიდვა. აი ამის გულედა იყო ბრძოლა და ვინ ებრძოდა, იცით თქვენ? ბაბუა, ბიძა, დედა და კათოლიკოსი, დასავლეთ საქართველოს კათოლიკოსი. აი ბავშვთა გაყიდვა და აი ამაში ერი ეგ. ტახტიდანაც გადააგდეს. ფიცის კაცების ინსტიტუტით ისევ დაიბრუნა. აღადგინა, შექმნა და გააძლიერა და ეს ომიც ამის გულიდა მოხდა. მაგრამ ქართველები ისე შეიქმნენ ერთობით, აი ძალა აქაა ერთობას. იქაა დამონახული პრინციპში ერთობის ძალა. გაწყვეტილ საქართველოში. და გამარჯვება უფალმა ჩვენ დაგვიტოვა. და გვითხრა გამრავლდით, მოშენდით, იშრომეთ, იწვალეთ და გყავდეთ ზემაკენ კეთილი და კარგი მეფეო და თქვენ იცით რომ მეფემ ამისთვის ცოლი და შვილი შეწირა და თავის თავით შეწირა. 22 წლის ბრძოლაში იყო და 59 წელს გარდაიცვალა. მაგრამ ეს მეფე წმინდანად არის დღეს შერაცხული და მარხია გელათის ტაძარში. და ყველა ქართველის გულში უნდა გაცოცხლდეს იგიც და დაადგეს ქრისტეს გზას იმასთან ერთად. რადგან ის არის მოყვასი ჩვენი. და დანარჩენი ვინც რომ ვიდა აქანა და მარტო ქალების თვლა დაიწყო თავის საწოლში. იგი თქვენიანი არა. მასეთი იგიცა გვაქვს მაგალითი. ყურაბალატი შეაცდინა სილამაზე. დააბრკოლა. მაგრამ გრიგოლმა წაავლო ხელი და უთხრა: ეჰე მეფეო, ოდეს მთავარი გაფუჭდეს, წვრილი ერიც მას მიბაძავს და ერი ჩვენი ზნეობრივად განიხსნება. უზნეო ადამიანებს ვინ ჩააბარა სახელმწიფო ორგანო? ჩვენ სხვაგან უგიზახოთ, შეიცან თავი შენი. ჩვენ ჩავაბარეთ. იმიტომ რომ ჩვენ გვაკლია რწმენა, ჩვენ გვაკლია ზნეობა, ჩვენ გვაკლია ქრისტეს გზისკენ ცხოვრება და ასე შემდეგ. და როცა ჩვენ გავძლიერდებით, მოვითხოვთ განათლებასაც, მოვითხოვთ რელიგიურ წამსაც, მოვითხოვთ მამულსაც, მოვითხოვთ ენის მეტყველებასაც. ვეღარ გადაგვივლით ვერც ჩინური, ვერც მონღოლური, ვერც სპარსული, ვერც რუსული და ვერც ვერაფერი. და მე კიდე ვადარებ, იცი რას? მე-19 საუკუნეში გაჩნდა წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოება. ამათ ვადარებ იმ სოლომონის გზას და კიდევ ვადარებ თერგდალეულებს. თერგდალეულები მოვიდნენ ამ ქვეყანაზე, განათლება მიიღეს სხვა.